მე პირადად სანამ ცოცხალი ვარ და სული პირში მიდგას, მე არ დავუშვებ, რომ ჩემმა ბავშვებმა პირადად აიღონ ეს საბუთები. არავითარ შემთხვევაში. საქართველოდან გადახვეწაც რომ მომიწიოს, ხო? ჩემ შვილებიანა, ცოლშვილიანა, მე მაინც ამას ვიზამ, ან მივახცევ იმას ღვთისწყალობით, რომ იქნება ეს ალტერნატიული ბარათები, ან და დაგემშვიდობებით და თქვენ თურმე განათლებულები და ნათელი ხალხი ამოისუნთქავთ ბნელი კაცი წავა ამ ქვეყნიდან ესე გამოვა რა ფაქტიურად და თქვენი სირცხვილი იქნება, რომ მაგის გამო მე ჩემი ტკბილი საქართველო დავტოვო.